მოგესალმებით, მე გახლავართ შოთა ზანდუკელი, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ჰერპეტოლოგიის სპეციალისტი, მაშ. რა თქმა უნდა, ძალიან რთული პერიოდი უდგება ცხოველებს ზამთრის დადგომასთან ერთად, იმიტომ რომ მრავალი ხიფათის წინაშე დგებიან ქალაქში მაცხოვრებელ შინაური ცხოველები. როდესაც დგება ზამთრის პერიოდი, იწევს ტემპერატურა დაბლა, დგება პერიოდი ყინვების, განსაკუთრებით ეს ეხება უკვე აი დეკემბერი, იანვარი, თებერვალის პერიოდს. ცხოველი იწევს ისეთი ადგილებისკენ, სადაც მოიპოვებს სითბოს. ასეთ შემთხვევაში ტრანსპორტის კუთხით თუ მიუდგებით, რა თქმა უნდა, ეს ადგილებია კატებისთვის, განსაკუთრებით კატებისთვის, საბურავები და ძრავის ტერიტორია, სადაც ის რაღაცა დროის განმავლობაში მიიღებს სითბოს. აქედან გამომდინარე, ჩვენ რჩევა ამ კუთხით მცხოვრებისათვის იქნება ის, რომ სანამ ავტომობილს აი ამ პერიოდში დავქოქავთ და დავცრავთ, შევამოწმოთ არის თუ არა ცხოველი ავტომობილის ქვეშ ან ძრავში ან საბურავს. რა თქმა უნდა, ეს ავტომობილისთვისაც ცუდია ამ კუთხითაც თუ მიუდგებით, თუ ძრავში შეძრა, რა თქმა უნდა, ზიანდება ძრავი. ანუ აქედან გამომდინარე, ცხოველის დავიცვათ და ასევე ჩვენი ქონებაც, ხო? ძაღლის შემთხვევაშიც ძალიან ხშირია ხოლმე შეძრომა ავტომობილის ქვეშ, რადგან ძრავი ახალი ჩაქრობის მანქანის გამოყოფს სითბოს. ასეთ შემთხვევაშიც ძალიან ხშირია ხოლმე გადავლა ცხოველს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდია ადამიანისთვისაც და ცხოველისთვისაც, ხო? ახლა როგორია, როდესაც ადამიანი აყენებს ზიანს ცხოველს. შეგვიძლია რამე ციფრები მოიყვანოთ, მაგალითად, ან თუნდაც გასული წლის გამოცდილებით, ესეთი გაჭყვეტილი ცხოველების, ვთქვათ, მასშტაბურობა რო დაახლოებით ვიცოდეთ, რა სტანდარტ გვაქვს საქმე. დღევანდელ დღემდე არის 11 შეყვანილი ცხოველთა მუნიციპალურ თავში საფარში ვეტერინარული დახმარების კუთხით და ძირითადი თუ არა უმრავლესი რაღაც 20% შემთხვევების სწორედ ეს გახლავს, როდესაც ცხოველმა თავი შეაფარა ასეთ გარემოს, ასე ვთქვათ, მანქანის ქვეშ მოხვდა. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენი ვეტექიმები ძალიან კომპეტენტურები არიან ამ საკითხში და მაქსიმალურად დიდ, ასე ვთქვათ, დახმარებას უწევენ ცხოველს ნებისმიერი ტრავმის მიღების შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა ამიტომ არ საუბრობთ, რომ რაღაც შევამციროთ გამოძახების რიცხვი ასე ტრავმირებული ცხოველების, უბრალოდ ეს არის ცხოველის შეცოდების ფაქტი, იმიტომ რომ ჩვენი სამსახური მუშაობს უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ადამიანის უსაფრთხოებისათვის, მაგრამ აი ესე რომ გავყოთ, 50% ადამიანების უსაფრთხოებას ეხება, 50% ცხოველების უსაფრთხოებას. თქვენ დაასახელეთ ცხოველების შემთხვევები და ხომ არ გაქვთ თქვათ დეტალურად რომ დასრულდა ესეთი შემთხვევა? რაც უფრო განვითარებულია საზოგადოება, მით ნაკლები შემთხვევა ხდება, ასე ვთქვათ, ცხოველთან უთიერად მოპყრობის ან თუნდაც ესეთი ფაქტები, რომელზეც წელღან ვისაუბრე. როდესაც ეს მაჩვენებელი აიწევს, ანუ თუნდაც ადამიანის დამოკიდებულება ცხოველების მიმართ, რა თქმა უნდა, ეს რისკი დაიკლებს, მაგრამ საწუხაროდ ხდება დღემდე ის მოვლენები, რომელზეც ვისაუბრე, ეს ტრავმების მიღებები და ასე შემდეგ. ასევე მინდა შევეხო, არის კიდევ რამდენიმე ადგილი, რომელსაც ცხოველი იყენებს, მე გულისხმობ ადამიანის მიერ გამოყენება ტერიტორიებს, როგორც არის მაგალითად სადარბაზოს ტერიტორიები. ჩვენი თხოვნა იქნება ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს მხრიდან, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ცხოველს შეესწრება სადარბაზოს ტერიტორიაზე, თუ ის, რა თქმა უნდა, არ გამოხატავს არანაირ აგრესიას და არ არის დაავადებული, და შევეხებით, იყოს ღამე გაატაროს ამ ყინვებს, გაუძლოს იმ ტერიტორიას და ის მერე თავისით გავა, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ დაავადებულია და აგრესიულია, რა თქმა უნდა, უნდა მოგვარტონ ჩვენ სამსახურს, თავისი მეთოდებით მოეცდებია გაგდებას და რაღაც ზიანის მიყენებას. ჩვენ სამსახურს დაუკავშირდნენ, 24 საათის განმავლობაში მუშაობთ და ნებისმიერ დროს ჩვენ დავეხმარებით ამ ადამიანს თუ ცხოველს და მოვახდეთ ამ ცხოველის გადაყვანას თავში საფარში. თუ სამკურნალო, რა თქმა უნდა, სამკურნალო ღონისძიებები ჩაუტარდება, თუ აგრესიულის თუა, იმას უტარდება ისეთი ღონისძიებები, რომელსაც კასტრაცია, სტერილიზაცია ჰქვია, შესაბამისი აცრები, ის შედეგადაც ის თუ აგრესიულია, კარგავს ამ აგრესიას. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე მოსახლეობის ურთიერთობა ჩვენ სამსახურთან. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც, აი ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც ხდება საავარიო სიტუაციები, როდესაც ხდება თუნდაც ის ფაქტები, როდესაც გადავლა ხდება ცხოველზე, ადამიანები ჩავლიან გვერდს და არახდენენ რეაგირებას, არახდენენ დაკავშირებას ჩვენ სამსახურთან და ეს იწვევს ძალიან
ასე ვთქვათ, ფატალურ შედეგს ძირითადად ამ შემთხვევაში ხდება, ხო, როდესაც ადამიან გუგლიდან ჩაუვლის ასეთ ფაქტს, დაურეკოს ნებისმიერ შემთხვევაში 24 საათის განმავლობაში ჩვენ სამსახურს და ჩვენ მოვახდენთ მაქსიმალურ, ასე ვთქვათ, დახმარებას გავუწევთ ამ ცხოველს. ჩვენი ერთ-ერთი ფუნქციაც ეს არის, რომ ჩვენ გავაკონტროლოთ, ასე ვთქვათ, მოსახლეობა შესაფერისი ღონისძიების საშუალებით ვაკონტროლოთ ცხოველების უფლებები, ანუ თუ როგორ იცავს ადამიანი ამ უფლებებს. ეს არის მაგალითად დაწყებული, ასე ვთქვათ, გაფრთხილებით, მხოლოდ ანუ ადამიანთან მისვლით, გასაუბრებით, ახსნით, თუ რას არღვევს, თუ როგორ უნდა მოექცეს ცხოველს, თუ რატოა ეს ცუდი და ასე შემდეგ. ანუ განმანათლებელ ფუნქციასაც ვასრულებთ, ასე პირადად ადამიანთან ურთიერთობის დროს. Ну, ასე თქვა, თუ ისეთი ძალიან სერიოზული შემთხვევა არ არის, რა თქმა უნდა, შემოვიფარგლებით აი ესეთი სიტყვიერი გასაუბრებით, ასე თქვა, არანაირი რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი ღონისძიება. დარღვევებში რაც იგულისხმება, ასე თქვა, არსებობს ესეთი ცხოველთა მოვლა პატრონობის წესები, რომელშიც შედის მაგალითად ცხოველის გარემო, თუ რა გარემოში ცხოვრობს ის, რა მხილა სივრცე აქვს მას. ზოგი შემთხვევაში არის, რომ პატარა აივანია რაღაცა ერთი კვადრატული ზომის და მას მთელი დღის განმავლობაში 24 საათის განმავლობაში ყავს გამოკეტილი სიცივესა თუ სიცხეში. პირველი არის გაფრთხილება, შემდეგი ეტაპები არის ეს უკვე ჯარიმის სახით. და ასევე რა დავამთავრებ ამ კუთხით საუბარს, კიდე რა ქმედებები ხდება, ანუ რა ქმედებებზე ხდება ასეთი რეაგირება, ეს არის მოკლე საბნელზე ზაღლის გადაადგილება, ასევე ტერიტორიის დაბინძურება ზაღლის მიერ და მე ტერიტორიის არ დასუფთავება, ესეც დაჯარიმების ასე ვთქვათ ერთ-ერთი მიზეზია, ასევე ცხოველთან უდიერად მოპყრობა, ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, კიდევ ერთი ჩევა მინდა მოსახლეობას მივცე. ну სანარჩევაზე გადავალ. როდესაც ზამთრის სიცივეები დგება, ცხოველი ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავს სითბოს გამოყოფისათვის. აქედან გამომდინარე, მას ძალიან დიდი რაოდენობით, ну შედარებით მეტი რაოდენობით სჭირდება საკვები. ძალიან დიდ დახმარებას გვიწევენ ჩვენ მიმკედლებლები, ანუ ვინც ცხოველს მიიკედლებს, ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, ტრადიცია ყალიბდება ცხოველების მიკედლება. ამით ჩვენ ცხოველს ვეხმარებით და უზრუნველყოფთ მათ საკვებითა თუ ვეტერინარული დახმარებით. ასე რომ დიდი მადლობა ყველა მიმკედლებელს ასეთი თანადგომისათვის, ცხოველებისათვის, ჩვენი სამსახურისათვის. მადლობა. მოგესალმებით, ცხოველთა მონიტორინგის აგენტოს მაშველი სპეციალისტი იური ჯაიანი. აუცილებელია ცხოველის იდენტიფიკაცია, ასევე მისი დაწყურება, დაპურვება, როგორც ჩოთამახსენა გარემო ცხოველისთვის, რომ იყოს ნორმალური, კანონიდან გამომდინარე, არის ჯარიმები. განმეორებით შემთხვევაში, ну, რა თქმა უნდა, უფრო მაღალი ჯარიმებია, ასე რომ მინდა რჩევები მიცემ მოსახლეობას და პატრონებს, ცხოველის პატრონებს, რომ იდენტიფიკაცია მოახდინონ თავიანთი ცხოველების და რა თქმა უნდა, ვაქცინაცია აცრები, იმიტომ რომ აცერი და დაიცავი შენი ცხოველი. რამდენად ხშირად იწევთ აი მაჩვენებელი სტატისტიკა ჯარიმების? წელს ჯარიმების რაოდენობა იყო 378. ადმინისტრაციული ჯარიმა იქნა დაწერილი. ჩვენი სამსახურის ერთ-ერთი მთავარი საქმიანობა არის სამაშველო ოპერაციები. ძალიან ხშირია, როდესაც მოსახლეობა ხედავს გასაჭირში მყოფ ცხოველს, რეკავენ ჩვენთან ნომერზე 421-424 და ჩვენ ოპერატიულად ვახდენთ რეაგირებას. ძალიან ბევრი ტიპის არის მაგალითად მტკვრიდან ამოყვანილი ცხოველები, ხევიდან, სამენტილაციო მილებიდან, სამელიორაციო არხებიდან, საკანალიზაციო ჭებიდან და კი, მიმდინარე წელს 300-ი სამაშველო ოპერაცია ჩატარდა, სადაც 400-მდე ცხოველი იქნა გადარჩენილი. აქ როგორც ზაღლების და კატების? რა თქმა უნდა, ზაღლების და კატების შემთხვევაში, კი. მადლობთ.